გაიხარი მარიამ. ხალხი სადა? აი, მარი, არგი. არგი. ესენი სკოპშები არიან, მეგობრები უკვე. Why is the most that Lariane? არგი, მარია, არგი და ეგეთი რამე. რანდელი ხო, ხო, საჩუდავი ეთყობა ვინ არის, ბებო? არგინდა მარია მეგეთი რამე. მაჩი. უთხარე 30 რადიანს უყვიდის მარიამ იქ რა უნდა ჩაჩეხმოს. ხო? პავლიაშვილი გააჩინა. აა მე რა გავაჩერე? აი ქარი, აი უყო. ე? შაკო კუჭაშვილი ძალიან გახარებული აიწყება ხარ ზნაკადიო და საყლივეთილი და ყისაჯოგილოა ეგ არის. საყალევეთია. ოცლარიანი პუტანკები ეს ვარდით ხელში გაიჩდა ხოცი ზრაპონტია ვერ გავიდა. აქედან ნახევარზე მეტი არიან. გაშინებული მოსახლეობა, ამიტომ რომ რეგიონებიდან ჩამოიყვანეს. ხელწერილებით იმის გამო, რომ ხელფასად აღარ მოგცემთ და სამწუხაროდ გაგაგდებთო, დღეს მოგვივიდა ინფორმაცია დანამდვილებით, რომ 17 წლამდელთა რაგბის სკოლაში ბავშვებთან მის მინიმუმ თბილისში როგორც მაღალში მოწმობთ კოჩები დავალებით, რომ თუ თქვენ მოხვალთ ჩვენ შეხვედრაზე 1 იანვრიდან ხელფასებს დაგინიშნავთ. აი ესე ატყუებენ. ნაწილი ბავშვი გალერეაში ისწენებს თბებიან. ნაწილი ბავშვი მეორე პარკის საუბარი გავიგონი, რომ სელფი გადავიღოთ და წავიდეთ სახლში და ისეთი ცირკობები და დებილობა ხდება რა საქოჩეთში. ნიშა გადადიქი, ნიშა. აი ცეფ გონაი კომპიუტერში რო თამაში ზომბინების რა ვისაც თამაშეთ აი დიჟინია რა გამოკლებული ნარუდი რო არის ხალხი სებათი მომა მიზანი რო არ გააჩნიათ აი ეგეთ ხალხია რა მოყვანილი რა ძალად ამად დედა შეუძრა მე ხარ ბიჭო გადადეკი მიშა გადადეკი ვიაწნე და გადადგება ცოტა ხანში სოციალური მოხსნეს ჩემებს
ხო? რატო შე რო ქალაქა? მე როკაც არა ვარ წევრი ვარ და ამა ტაქსია ზურვარო როცლა. მართლა რა არის დედა. რომეო, რა განსხვავდება გავაკეთე, რომ ერთი, ორი სიტყვით. შეამკეთე კოცები. საერთოდ ყველაფერი ფაზონის მიერ ორგანიზებული. ამ ხალხის 70% დარწმუნებული ვარ, რომ არ არიან ქართული ოსნების მომხრეები, არიან უბრალოდ საჯარო მოხელეები, რომლებსაც დაავალეს, დაემუქრნენ, ძალით წამოიყვანეს. ყველა ხალხის ძველი ინფორმაცია. რა შეიძლება ჩვენ გვერდზე კალვინთან გადავიწევი? იქ თელღამე პოვოცილებდნენ, შავდნენ დილამდე. საერთოდ დაგვაცინეს, იგივებოდნენ. მაგრამ ჩვენ ყურადღება არ მიქცევია, კარგებდნენ არ გამოსულართ. დღეს ეხლა უკვე მთვრალები აგრესიას გამოხატავენ ჩვენს მიმართულებით, მაგრამ მაინც ყურადღებით ვტოვებს და ეგ უფრო აღიზიანებთ. გუჯაშვილი თავის სტიქიაშია. ქუთაი. რამე ორი სიტყვა თქვია ბამ ჯოგზე. რა უნდა ყველას ასაცილო ფრაგმენტი. რომელიც წამოიყვანეს აიპები, წამოიყვანეს 50 ლარიანი და თება ასეთი რაღაც აწუებელი კონცერტებია, რაღაცებია. ნასვამი ხალხი ჩაუდები 50 დღეს, არა ჩაუდიარე და თება ასეთი პროვოკაციო რაღაცა. შეხედეთ და დაი გადაიღე გადაიღე. დაი გადაიღე. შეხედეთ როგორი ფცევი. გადაო. ბარია, გამოდი რა. აი ძრები და გამოადიო და მაჩალიკაშვილს უნდა გაუგო. აი ხამრიყო. გმაჩალიკაშვილი რა შუაში აქ ალბატონი, რა შუაში. აი აქ რომ მოვლე და გაგინებენ და 24 საათი რაღაცას გეძახია, ხო? არა, რაღაცა. და სამართლიანი რაღაცას მორჩი მართლა. იმიტომ მოხდა კიბე თავში. რეალობა იყო და მაჩალიკაშვილი არა, ხო? პროვოკატორები. ხო და მასში გაჩუნდი და ანი შემოიყარე და აბა ვიდეო იწყება, ნუ გადამრევა. რა? გაჩვიე და აი აი ახლა იგი მინ მარიამი. მარია გამოდი მაჩალი თქვენ თავი ვიცი უნდა ამას ხელის მოწერა. მოაწერო. ამა. აი თურამე ინციდენტი მოხდა, დაგებრუნდებით მეგობრებო.